სურს რომ გავიდე დღევანდელ ვიდეო ლაივში და ვისაუბრო, მე ვფიქრობ, რომ ყველასთვის ძალიან საინტერესო მოვლენაზე, თუ რას უნდა ველოდეთ მთელი ერი 2024 წელს საქართველოში, ეს უამრავ ადამიანს აინტერესებს. და ნუ იმ მონაცემებიდან გამომდინარე, თავისთავად რაც გვაქვს ჩვენ დღეს იმ რეალობაში, რაშიდაც ვიმყოფებით, თავისთავად შემიძლია გავაკეთო დასკვნები და ანალიზი აბსოლუტურად აი ყველანაირი ბუტაფორიული წარმოდგენების გარეშე, აი რას უნდა ველოდეთ, როგორი უნდა გქონდეს მოლოდინი, როგორი ყოფა იქნება ქვეყანაში. იმიტომ რომ ძალიან ბევრ ადამიანს აინტერესებს ეს რეალობაში, არც ერთი მაუწყებელი არ გადმოსცემს სიმართლეს თქვენ მოგეხსენებათ. ჩვენ მოკლებული ვართ ქართველები ისეთ საინფორმაციო გარემოს, რომელიც იქნება ვთქვათ მიუკერძოებელი, და ახლობით ახლა შეიძლება ქართული ჭყალებში ჟურნალისტიკა აფრიკის ან რომელიმე ახლო აღმოსავლეთის ან აღმოსავლეთის ისეთ იმპერიულ ან ტოტალურ მონარქიულ წოდებს ჯობდეს, როგორიც არის ვთქვათ ირანი, სუდანი და ასე შემდეგ რა. მაგრამ, რა თქმა უნდა, მძიმე ვითარება იმ კუთხით, რომ მონოპოლიზირებულია მასობრივი მაუწყებლობის საშუალებები და ძალიან რთულია იქიდან კაცმა გამოიტანოს აზრი. გარდა ამისა, მოქმედებს დეზინფორმაციის მეთოდი შექმნილი ჰიბრიდული ბრძოლებისთვის, რაც ითვალისწინებს ბევრი ინფორმაციის მიცემას. ანუ ეს ინფორმაციები აბსოლუტურად ზედაპირზეა, მაგრამ წარმოუდგენელია აქედან ადამიანმა გამოიტანოს აზრი. მთავარი მოცემულობა დღეს საქართველოში პრესასთან მიმართებაში არ არის ის, რომ ადამიანს თქვათ პრობლემა ჰქონდეს ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობის. პრობლემა არის სწორ ინფორმაციაში. რამდენად არის ეს სწორი ინფორმაცია გადმოცემული, მნიშვნელობა არ აქვს ნდობის ხარისხს, იმიტომ საქართველოში ინფორმაციაზე ნდობის ფაქტორი ეს არის დაახლოებით ისეთი რაღაცა, დღევანდელ ხელისუფლებას რო ენტო ან დღევანდელ ოპოზიციას რო ენტო. იმიტომ რომ ყველა საინფორმაციო საშუალებები გაყოფილია ორ ნაწილად, როგორც ორ ფრონტად, და ესენი დაპირისპირებულ მხარეებში იბრძვიან მათ შორის ინფორმაციის გამოყენებით. ახლა დღეს რთულია, რა თქმა უნდა, კაცმა სწორი ინფორმაცია მიიღო, მაგრამ მდგომარეობა ხო, ნუ ყველა ხედავს რა მდგომარეობაც არის ქვეყანაში, და არის მძიმე მდგომარეობა. ხა რო არ უყურო და საქართველოში ცხოვრობდე, უნდა იცოდე, რომ ეს პროცესი არის ძალიან მძიმე და ეს, რა თქმა უნდა, უკეთეს არ გახდის შეყოფას რა. ამიტომ ანალიზის გაკეთება შეიძლება რა, იმაზე რა, როგორი იყო შენი წელი, როგორი არის ახლა და რა იმედი უნდა გქონდეს ქართველი კაცისთვის მაინდამაინც. ახლა ეს არ უნდა იყოს თულად წარმოსადგენი, მაგრამ გარდა ამისა არსებობს გლობალური მდგომარეობა ჩვენი ყოფის, რასაც თავისთავად ჩვენ ვერ წვეთ. და ალბათ ამის შესახებ ინფორმაციის მიწოდება საზოგადოებისთვის არის საინტერესო რა. 1 2 3 4 ოჯახი თავს როგორც გრძნობდა, ისე იგრძნობს, და ალბათ ისეთი იქნება მომავალში, თუ რაღაცა ბიოლოგიური მომენტები არ შეეხება ადამიანებს. ხო, ახლა ამაზე არ მაქვს მელაპარაკი. მოდის არჩევნების წელი, ბატონებო. ეს არის ხელისუფლების ცვლილების საშუალება და თავისთავად ის დაჯგუფება, რომელიც იქნა ჩანაცვლებული ქართული ოცნებით, ის ძალიან სჭირდება დღეს აი გეოპოლიტიკურ ამბიონსზე მყოფ ძალებს, იმიტომ რომ გამოცდილი ხალხია, მათ ინტერესში მოქმედებდნენ, მათ ინტერესში გამკეთებლები არიან ყველაფრის, არ ჭირდებათ თავიდან მათი დატრენინგება, არ ჭირდებათ ხარჯების კაცვარ, ნუ ახლა ქართველ ხალხს ვინ როდის რამეს ეკითხებოდა ამ უახლოესი 20-25 წლის განმავლობაში რა, ის თავი დამოუკიდებლობის მოპოვება, თავისუფლების გამოცხადება, ეს იყო რაღაცა ამოფრქვევა, ტალღა, და იმის მერე რო გავსწორდით ეგრეთ წოდებულ ველზე, ქართველი კაცის ნება, სურვილი და ეროვნული ინტერესი არსად არ გასულა, ხო, მოგეხსენებათ. ამიტომ დღეს ახლა დაინტერესებული არიან იმითი, რომ ეს მკვდარი პოლიტიკური ორგანიზმები გააცოცხლონ და რა თქმა უნდა წამოწიონ და დასვან ისევ ხელისუფლებაში, რომ ამ ველზეც რა თქმა უნდა გატარდეს ის პოლიტიკა, რომელიც მათაცყობთ დროსა და სივრცეში
ცვალებადობის მიხედვით. ეხლა ეს ცოტა რთული საკითხია იმას ისთვის გასაგებად, მაგრამ ნუ მარტივად რო ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობის დასაბრუნებლად ხელისუფლებაში და ასეთი იდეოლოგიის ძალის დასაბრუნებლად კეთდება ყველაფერი და ნუ ეს ახლა ქართულ ოცნებას აწყობს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აპელირება აქვს თამაზზე გაკეთებული და თავს თავაზობენ როგორც განახლებულ ნაციონალურ მოძრაობად იმ იდეების გამტარებლად, რასაც აკეთებდა სააკაშვილი, ოღონდ დარჩენ ხელისუფლებაში. ისინი არ ცდილობენ იყვნენ უკეთესები ცნობისთვის რა. მათ იციან, ვინ იყვნენ ნაციონალური მოძრაობის პატრონები. ძალიან კარგად აქვთ ეს ყველაფერი შეგნებული. ამიტომ დღეს ეუბნებიან, რომ თქვენ არ გჭირდებათ იმ ძალის მოყვანა, აგერ ავარ, ჩვენ გავხდებით გარანტი იმის. იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილის დაჯგუფება და ეს ჯგუფი კარგად ცნობს ვაჭრობის მეთოდებს. ოღონდ ნუ მათ შორის სამშობლოთი ვაჭრობის მეთოდებს. მათთვის ახლა აბსოლუტურად მიუღებელი არის ძალაუფლების დაკარგვა, აი რა, წააგებენ ყველაფერს აბსოლუტურად, რაც გააჩნიათ, ხო? თავისთავად ეს ახლა იცით რა, 2012 წელი კიდე აღარ განმეორდება რა, ხალხი კიდე ფეხზე აღარ დადგება და ბიძინას სახელი თავს არ გაწირავს რა. იმიტომ ახლა ვისაც ახსოვს, ვისაც არ ახსოვს, ეს მისი პრობლემა არის, მაგრამ 2012 წელს ქვეყანაში რაც მოხდა, ეს იყო ჩვენი ერის ისტორიაში სერიოზული მოვლენა, რომ დამოუკიდებლობის გამოცხადების შემდეგ ასეთი პოლიტიკური აქტივობა გამოიჩინა ქართველმა ხალხმა სააკაშვილის წინააღმდეგ. ასეთი პოლიტიკური აქტივობა ქვეყანაში ჯერ მარტო იქეთკენ, იმიტომ არ იქნება, რომ ემიგრაციის რიცხვმა იმდენად მოიმატა, იმდენად დაცლილია საზოგადოება ქართული მოსახლეობისგან, რომ გამოწვევის უნარი აღარ გააჩნია, რომ ფეხზე წამოდგეს და თავისი აზრი დააფიქსიროს. ეს არის ქართული ერია დღეს არის წყლულებიანი, დაავადმყოფებული ორგანიზმი, რომელიც ჩავარდნილია ლოგინად. მაპატიეთ ამ შედარებისთვის, მაგრამ მე ახლა ამას სხვა შედარებას ვერ მივცემ და ამ დაავადმყოფებულ ორგანიზმს, რომელსაც აწუხებს სხვადასხვა დაავადებები, მათ შორის ფეხის, ხელის, გულის, მეხსიერების და აბსოლუტურად აი ყველანაირი სასიცოცხლო ორგანიზმი მომსპარე აქვს, იმიტომ რომ მიმჯდრები არიან მის სისხლს და იკვებებიან ცალკეული ოჯახები, როგორც ნაციონალური მოძრაობიდან, ისე ქართული ოცნებიდან და ნუ ეს ორგანიზმი სანამდე მივა პირამიდაზე და დაასრულებს ცხოვრებას, მანამდე იქნება ეს რესურსი მათთვის. მაგრამ შემდეგ, როდესაც ეს რესურსი ამოიწურება, იქნება მარტო ცხედარი და თავისთავად ეს აყროლებული ცხედარი მხოლოდ და მხოლოდ იქნება საშიში იმ გარემოსთვის, რომელიც თქვათ მის მიმდებარე ტერიტორიებზე იქნება და გადაწყვეტენ ამ ყველაფრის დამარხვას. აგერ აი ჩვენი სამეზობლოები, თურქეთი, რუსეთი, ვინც არის აგერ კიდე გვერდზე, სომხეთი, აგერ უფრო ამბიციური აზერბაიჯანი და თავისთავად გაგვიყოფენ და ეგრე იქნება რა. იტყვიან რომ აქ სახელმწიფო რატო უნდა იყოს რა, არ გონიათ რომ ასე იქნება. ეს ახლა როგორი რაღაცა არის, ცით, ეს არის აქსიომა. ამაზე არავინ არ ლაპარაკობს. ასად არიან ის პოლიტოლოგები, ასად არიან ის მაგალი ტიპები, ესენ ისინი. ეს ჩვეულებრივ მოხდება რა. ქართული ერის და ქართველი ხალხის სიძლიერეზე, მის კეთილდღეობაზე, მის წარმატებულობაზე, მის განვითარებაზე ფიქრი დღეს ქართული კაცისთვის არის სერიოზული სისხლისამართლის დანაშაულებრივი ქმედება. იმიტომ რომ თუ შენ ხმას ამოიღებ ამაზე, თუ შენ ეროვნულ ინტერესს დასვამ, თუ შენ ილაპარაკებ ჩვენს ეკონომიკურ მდგომარეობაზე, ან უკეთესობაზე, ხო, შენ აუცილებლად შეგემთხვევა უბედურება. ეს არ არის მარტო ესა რა ქვია მეტარბოლა და რაღაცა შედარებები გრამატიკული და რა მარტო პესიმისტური გამოსვლები რა, ბევრი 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 ამბობს აქ, რომ პესიმიზმში ნდებს ბრალს და რაღაცა და რაღაცა. აბა რა, რეალობა მაშინ დამანახე, შენ ვის უნდა ენდოს ქართული ხალხი აი ამ ხელით შექმნილ მარიონეტებს, ვის აი გირჩი ჯაფარიძეს უნდა ენდოს ხალხი თუ იაგო ხვიჩიას უნდა ენდოს ხალხი, რომელიც ყურით მოთრეული ძალა არის ბიძინა ივანიშვილის. თქვენ არაფერი არ შეგეშალოთ, კარგად მიადევნეთ მოვლენებს თვალი, იმიტომ რომ დღეს თუ ბიძინა ივანიშვილს არ აწყობს, ხო, ოპოზიციაში მოხვალ კი არა, სახლიდან გარეთ ვერ გამოხვალ რა. და ნარატივების მთელი ჯგუფია ამისთვის შექმნილი. ნუ მე ამაზე ცალკე ბლოგს ჩავწერე, ეთქობა როგორ მუშაობს
ქართული ოცნება და რა მეთოდები გააჩნია იმისთვის, რომ თქვათ საზოგადოების წინაშე იმართლოს თავი, იმიტომ რომ ახლა ეკონომიკური სიტუაცია ვერ გაზარდა და უსაქმებლობა არის, აღრჩობს ადამიანებს საარსებო მინიმუმი, რაღაცა სადიმყოფება არავინ არ იცის. ყალბი მონაცემები ცხოვრობენ და გვარად ღარიბაშვილი კია და ებრძვის მარტო სიღარიბეს აი ამ მისი უნიჭო განცხადებებით, რომ თითქოს მუშევრობა ისტორიულ მინიმუმზე და ნუ ახლა მაგათ განცხადებებს მე არ ჩაუყვები, ისეთ სისულელეს აკეთებენ. ამ რეალობა განსაზღვრავს ქართველი კაცის ყოფას. ბოდის ახალი წელი და ვის რა ექნება ახალწლო სუფრაზე, მაგას თითეულ თქვენგანი დაინახავთ. და მე კიდე ეგ არა, მთავარი როდესაც დამთავრდება ეს ახალწლო სუფრა, მეორე დღეც ხო არის, მესამე დღეც არის და იმის გარდა სინდისი ნამუსია მოსახდელი და იმის გარდა ქართულკა ძალიან ბევრი რაღაცა აქვს, რაც თვითონ მის იდენტობაზე მოქმედებს და შეხედავს ამოვლენებს რა არის რა. დღეს ახლა რო უყურებ მე სიტუაციას, შემზადებული არის 2024 წლისთვის რა თქმა უნდა გარკვეული ჯგუფები, კომპილაციური ჯგუფები. ესენი არიან რა თქმა უნდა ვარლამელები, მე ასე დავარქმევ, იმიტომ რომ თავის ტელევიზია აქვს, რაღაც მაუწყებელი ქვია, რომლებიც ასე, ნუ არაფრის მომცემად რაღაცა უნიჭო თემებს აგდებენ, ისეც რომ აი იდეაში ალბათ უნდა იყოს რა რაღაცა მდგომარეობა ისეთი, რომ ხალხის საზოგადო ინტერესი დაცული, შრომის უფლებები დაცული, მაგრამ რა არის იცით, აი ეს ყველაფერი რა ხდება კიდე ვინ არის საზოგადოებაში აი ასეთი დაჯგუფება. ასე დაჯგუფება არის მორგოშიელები და ალტინფოელები რა, რომელიც ასევე ხელისუფლების საშოდან გამოსული ტიპები არიან. იმიტომ რა ზოგი ტელევიზიიდან ის შეხედია რაღაცა იდეებისთვის მებრძოლ როჟებად იციან, მე პირადად შეხება მქონია ამ ტიპებთან რა. ამიტომ ზუსტად ვიცი რომ ეს ხალხი თავისთავად ესენი არ არიან საზოგადოებისთვის მებრძოლი ადამიანები, ესენი არიან საკუთარი ოჯახებისთვის, საკუთარი პირადი ინტერესებისთვის მეომარი ადამიანები. ეს ყველაფერი პატიმრობები, მათი ეგრეთ წოდებული ჭერები, ესენი არის ფსევდოდისიდენციის ფასადური სახეები რა თქმა უნდა და ეს ინფორმაცია რომელიც ტიპტივებს და მაინდამაინც რა თქმა უნდა აქედან აზრის გამოტანა შეუძლებელია, იმიტომ სანდოობის ხარისხის პრობლემა არის. თავისთავად საზოგადოების ფართო მასებში ვერ იწვევს ნდობას რა სწორი ინფორმაციის მიღების. ამიტომ სწორ ინფორმაციას მე მაქ იმის გამოწვევა რომ წარმოგიდგინოთ, თქვენ ჩემი თავიდან გამომდინარე ვიცი, ეს ადამიანები ვისაც თავის დროზე ვერ ხდიდნენ საკუთარი გუნდის წევრად, ისინი უპირისპირდებოდნენ ამ ადამიანებს. იგი იქნებოდი მე, იქნებოდა სხვა, მნიშვნელობა არ აქვს რა. ისინი ცდილობდნენ გარკვეული მონოპოლიური ჯგუფის შექმნას, რომ წარმოედგინათ ხელისუფლება ოღონ სხვა ტყავში და სხვა სახეში. ნუ როგორც გითხარით, ეს ვარლამელები, ეს მორგოშიები, აქეთ იოგოხვიჩიები, ესენი რა თქმა უნდა თავისი იდეოლოგიით გარკვეულ აზრთა და ჯგუფთა სხვადასხვაობას წარმოადგენენ, მაგრამ ამათ ყველა ძაფი ბოლოს მიდის ერთ თავთან და ყველა გზა მიდის, როგორც რომში ამბობდნენ, რომში ძველ ადრე პრეისტორიული გამოთქმა იყო, რომ ყველა გზა რომში მიდის, ყველა გზა მიდის ბიძინა ივანიშვილთან რა. ამიტომ ახლა როგორი ვარიანტი არის იცი, თუ დაიჯერებ ამ ზღაპრებს, ასაც ისინ დაგიდგამენ შენ და ამას დაიჯერებ აუცილებლად, იმიტომ რომ სხვა ინფორმაციის წყარო არა გაქვს, ვერ ისმენ ამ ადამიანების შესახებ, იმიტომ რა ხდება სინამდვილეში ეკრანს მიღმა. მე აუცილებლად გავაკეთებ ამ ალბათ გამორკვევას, გავაკეთებ მოკლე მეტრაჟიან საინფორმაციო კლიპს და რა ხდება ეკრანს მიღმა, დავარქმევ ამას რა და შეხედავთ თქვენ სინამდვილეში რას აკეთებენ ეს ვარლამელები. ანუ ეკრანს მიღმა ხდება ის, რომ ესენი ქვეყნის გულისთვის კი არ იბრძვიან, ჰესების წინააღმდეგ კი არ იბრძვიან, ესენი იბრძვიან და ქმნიან იმ ვიზუალურ სახეს, რომ შეიქმნან საკუთარი პერსონალური ავტორიტეტი საზოგადოებაში, მოპარონ საზოგადოებას ფული და ამ ხალხს ძალიან ბევრი ფული აქვს უკვე აღებული. ეს არის ძირითადად ემიგრაციაზე გათვლილი, როგორ გითხრათ, კვოტა, იმიტომ რომ უშიშროება მას ძალიან კარგად იცის ქართული კაცის ფსიქიკა. საქართველოს მოსახლეობის 30% გახდა ემიგრანტი და ვინც ახლა ემიგრაციაში წლები ცხოვრობს, მას არ უჩერდება გული, აწუხებს მისი სამშობლოს ბედი, ვერ თანამონაწილეობს მისი სახელმწიფოს, მისი საზოგადოების, მისი სამშობლოს თანაცხოვრებაში და მას მიაჩნია, რომ თუ მაგალითად ფულს გააგზავნის საქართველოში რაღაცა ტელეეკრანებზე აგდებული
თემიდან და დაუდგება ჯგუფს, რომელიც გამოდის ოპოზიციურ კოლგაში, ხო, მას გონია, რომ ამითი ღმერთისა და საკუთარი სინდისის წინაშე მოიხდის ვალს, მაგრამ ეს ასე არ ხდება და ამიჯერად შედეგი არის ის, რომ ეს ადამიანები ტყუდებიან იმ დადგმული სცენარებით, რომელიც თქვა პოლიციასთან ვითომ შედაგებით ხდება, ვითომ ვიღაცის დაჭერით ხდება. მე ვინახია, კაცო, ეს მორგოშიელები და თვითონ მორგოშია რა. პოლიციას დააკავებიებდა თავს და მე 15 წუთში უკან გალეთ იყო გამოსული რა. ერთადერთი ამ აქციებზე, ვისაც ამკიდებდნენ მე, იმიტომ რომ მე ამ ყველაფერს შევეწინააღმდეგებოდ თავს და დაანჩენი, ვინსაც დაიჭერდნენ, ბოზურად იყო ყველა გარეთ გამოსული. რამოდენიმე დაკავებას თუ არ ჩავთვლით, იმიტომ რომ მაშინ ხელისუფლებას პირდაპირ ჰქონდა ინტერესი იმისი, რომ ერთი-ორი დაკავებით ჩაეხშო საერთოდ საპროტესტო ტალღა. ა, ეს მორგოშიებს არ ეხება. თავის დროზე ხალხი ყველა პარტიებში არის ნამყოფი, ყველა ვითომ ოპოზიციურ დაჯგუფებებში ან თაღლითები არიან ჩვეულებრივ, გაზოგი გასამართლებულიც იყო თაღლითიზმზე და ეკონომიკურ დანაშაულებზე და მათ შორის ზოგი სპრალდება საერთოდ არ იყო ტყვილი, იმიტომ რომ ამ ადამიანებს აქვთ ნიჭი კვაჭი კვაჭანტირეზეობის რა, ფულის გათეთრების, ფულის მოპარვის და ფულის მამაფულთან ურთიერთობის რა. და სხვათა შორის ეს ფულთან სიყვარული და ფულთან ურთიერთობის მოჭარბებული სიყვარული და სამშობლოდი ვაჭრობის სურვილიც, ეს არ არის ჩვეულებრივი მოვლენა, ეს უკვე ადამიანის ხასიათ ჩიზის და ეს ხასიათ იმდენად მნიშვნელოვანია კაცობრიობის ისტორიაში ფულთან ურთიერთობის, რომ ზუსტად ფულის სიყვარულმა აიძულა იუდას ქრისტეს გაყიდვა, თორე განა იუდას სხვა ფორმით დაუგმია უფალი, არა, მას უყვარდა ვერცხლი, მას ჭირდა ვერცხლის მოყარეობის შეგრძნება და რა თქმა უნდა ეს ისტორია ღალატის და გაცემის, მე არ ვიცი ახლა ქრისტეში ვინ შეიძლება კიდე სხვა დაინახო, მაგრამ ეთყობა სამშობლო როგორც უფალი ერთი აქ ქვეყანაზე და ორო ამბობ, ხო, როდესაც შენ სამშობლოს ყიდი ამ ვერცხლში, შენ ზუსტად შენ ღმერთს ყიდი, მაგრამ ძალიან რთულია ახლა ეს აუხსნა იმ ადამიანებს, ვინც ამას ყველაფერს ხელი მოაწერა. და სხვადასხვა ქრისტე ამბობს ამას, რომ და მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს უძლიერესი მორალია დღემდე რა, და არა მარტო რელიგიური, რომ ბევრი მაძაგებს რატო ლაპარაკობ ასე, რატო ლაპარაკობ ისე, იმიტო ლაპარაკობ ასე, რომ ხორებს მარგალიტებს არ უყრიან. ეს არა ჩემი გამოთქმა, ეს არის იესო ქრისტეს სიტყვები ყველაზე უძლიერესი, სადაც დანახული არის დამოკიდებულება ღმერთული ბუნების და ღირსეული ბუნების იმ ადამიანებთან მიმართებაში, რომლებიც მზადარიან წაგბილწონ მიუხედავად ყველანაირი სიკეთისა რა. ერთია, რომ შენ შეიძლება არ გააკეთო ცუდი მათთან მიმართებაში და რა თქმა უნდა ალბათ უნდა იდგე იმ საფეხურზეც, რომ მათ წინააღმდეგ ცუდი არ გააკეთო, მაგრამ თავისთავად შენი მოღვაწეობა, შენი სამშობლოს მიმართ თავისთავად ეს განაპირობებს იმას, რომ შენ მათ ამ კატეგორიისთვის, ანუ ღორებისთვის მიუღებელი ხდები რა. ამიტომ თავისთავად მინიმუმ ის უნდა გააკეთო, რომ ამ ღორებისთვის არ უნდა ილაპარაკო, ამ ღორებისთვის არაფერი არ უნდა ქნა, გარდა იმისა, რომ ცუდი არ გააკეთო და თავისთავად მარგალიტებიც არ უნდა დაუყარო. შეგაგინებენ იმის გულისთვის, რომ სიმართლე სიტყვი, უნდა იცოდე, რომ ეს, ნუ, ასეთი ხვედრია ადამიანის, რომელსაც უყვარს მისი სამშობლო. უნდა კონდეს ეს გათავისებული, ბევრი გამოდის და მეუბნება, რომ აუ, შენ რო დაყავდე, შენ როც ყავდე, შენ რო ეს ყავს და ის რო ყავს და ვინმე მასე რო ახსენო, ერთი ფაქტი გამისახელეთ, რომ ჩემ დედმამიშვილს, ჩემს დედას წყომილი არ ვიცი, ვინც მყოლია რა და ვინც მყავს, რომ სახელმწიფოსთვის მოეპარა, ეკურდა ოდესმე რამე. ესეთ ფაქტს თქვენ ვერ დამისახელებთ რა. ესენი იპარავენ ყველანაბიჯზე, პარავენ, ჭამენ, ძარცვავენ, მამაზაღლობენ, ზოგს თეატრალის სახე აქვს, ზოგ პოლიტიკოსის სახე აქვს, ზოგ ოპოზიციონერის სახე აქვს, ზოგ რაღაც სახე აქვს, ზოგ და ამაზე რო გამოხვალ და იტყვი, რომ ეს მიუღებელია შენთვის, შენ ხდები მიუღებელი მთელი საზოგადოებისთვის, ბრჭყალებში საზოგადოებისთვის, ვინც წარმოადგენს ამ კონგლომერატს და ელიტას. ამიტომ ძალიან რთული არის, ხო, იტყვი თუ ადამიანმა სიმართლის ლაპარაკი. მე არ მინდა ახლა ვინმე გამიგოს ის, რომ აი სიმართლისთვის ტანჯული რაინდი იდალგო დონ კიხოდე, სისულელია ეს რა. რატო არის სისულელი? ძი ადამიანს თუ არა გაქვს მოწოდება იყო სიმართლისკენ მიდრეკილი, ხო, ქვეყანაზე ვერავინ და ვერაფერი ვერ გაიძულებს იმის გაკეთებას რა. ეს არის მოწოდება.
მოწოდება, რომლითაც უნდა იყოს შენ შეკრული შენ სახელმწიფოსთან, შენ საზოგადოებასთან და მე პირადად ხო, მე ვიზრდებოდი ისეთ ოჯახში, რომ მე სხვანაირად უბრალოდ არ ძალმიც. გადიოდა წლები, რა თქმა უნდა, წლებთან ერთად იცვლებოდა დამოკიდებულება გარე სამყაროსთან, ადამიანი რო იზრდები, გიყალიბდება მსოფლიო მხედველობა და მსოფლმხედველობა შენ იყალიბდება რა. Ну, რა თქმა უნდა, ამას უყურებ შენ თვითონ, შენ თვალწინ გარბის ეს ომები აფხაზეთში, ომები სამაჩაბლოში, ომები 2008 წლის მოვლენები თავისთავად, ხო? ჩემი ასაკის ადამიანი 39 წლისა ვარ და თელმა ამ ეპოქამ, ამ 20 წელიწადში სამი ომის, ხო, ჩემ თვალწინ გაირბინა. პატარა ბავშვი ვიყავი, როდესაც ჩემ ინვალიდ მამასთან ერთად მე და ჩემი ძმა ფანჯრიდან უყურებდით როგორ მიდიოდა და მოდიოდა ეშელონები, ჩვენი ნათესავები იქ იღუპებოდნენ. მამა ჩემი ინვალიდი კაცი იყო, პირველი ჯგუფის ინვალიდი და ამიტომ არ შეეძლო იმას ხელში ავტომატისახება და წინახაზე ბრძოლა, თორე ეს თავისებურად იბრძოდა თავისი ქვეყნისთვის. მაშინ როდესაც აი ბარეორი ახლა დღეს გამოჩეკილი ვირთხა ყვერებში არისო, მამა ჩემი ინვალიდი კაცი საბჭოთა კაგების ყავდა დაჭერილი იმ ანტისაბჭოთა ლიტერატურის გავრცელებისთვის და კიტაბუაჩიძის შავი წიგნის შენახვა ედებოდა და მასთან მეგობრობა ედებოდა ბრალად. და მე რა თქმა უნდა ამ ყველაფრის მე თავისთავად ჩემთვის მიუღებელია ვიღაცების რაღაცა ვირის აღბრთოვანებები და ლაპარაკი შენ სად იყავი, აქ სად იყავი, იქ ვიყავი სადაც საჭირო იყო, ყოველთვის იქ ვიყავი სადაც საჭირო იყო. მე თავისთავად ნუ სამაჩაბლოს მოვლენები იყო იმ უბედურ 90-იანი წლების აქეთ და მე 2008 წელს ამან განაპირობა თავისთავად ის, რომ ჩემ ქვეყანას უჭირს, ჩემ საზოგადოებას პურის რიგები, მამაძაღლობა. ჩვენ კონდა აღზრდა. იცით როგორი აღზრდა კონდა? მიუხედავად იმის, რომ საქართველოსი ლუკმა პურისტვის იყო ბრძოლა, მიუხედავად იმისა, რომ ტალონებისთვის იყო ბრძოლა, რა, ჩვენ დისნეის ფილმებს არავინ არ გვაყურებიებდა რა. ეს იყო ძალიან შავთეთრი ბავშვობა და მე მადლობელი ვარ ჩემი წარსულის, მე სხვა ბედი ვინმე რომ მომცეს, აი ტყობა იმას არავირჩევ რა. მე ჩვენ თითოეულმა მადგანმა ვიცოდი ჩვენი ადგილი იმ დიდ შავ რუხ რიგში, სადაც პურის რიგი იყო რა და ჩვენ არავის თავზე არ ვახტებოდით ამ ბრძოლაში და მე მართლა უყურებდი იქ ერს და იქ იყო ადამიანთა სულთა თქმები. ამას სხვა ვერ გაიგებს, ამას სხვა ერიშვილები ვერ გაიგებს, ის ერიშვილები ვერ გაიგებს, ვინც ლუკმა პურს იძლევა თქვათ დასახმარებად რა, დასახმარებლად ვიტალური გრძნობების გადასარჩენად. იმიტომ ეს რო გაიგო, აუცილებლად უნდა იყო იმ ერიშვილი, სადაც ეს მოხდა, როგორც ტრაგედია. და აუცილებლად უნდა იყო ამ ტრაგედიის, ამ უგმირო ტრაგედიის მონაწილე რა. იმაზე არაფერს არ ვიტყვი, რომ თავისთავად უამრავი ადამიანი ამ ომში ახალგაზრდა კაცი, ჩვენ ნათესავები, ჩვენი ბიძაშვილები, ჩვენი უახლოესი სისხლი და ხორცი ჩაწვა რა თქმა უნდა ბრძოლებში და მე არც მიზეზებზე მინდა ვილაპარაკოთ დღეს რა იყო ეს გამომწვევი მიზეზები. ტრაგედია დაგვემართა და გეოპოლიტიკური რყევების გამო ჩვენ მივიღეთ დიდი ტკივილი, რატო კიდე ახალბალ განსჭის თემაა და შეიძლება გარდაუვალის იყო ეს პროცესები, მაგრამ ეს ხო იყო, ამას ვერ წაშლი შენი ცნობიერებიდან. და მეორე რაგორი მოვლენები იყო, იცი, ძალიან შავთეთრი მოვლენები იყო, რომლებმაც თავისთავად წამოწია ძალიან ცუდი ღირებულებები წინ და ძალიან ბევრი უადგილო ადამიანის უწარსულო განათლების არ მქონი ადამიანის როგორ ვთქვა ბიოგრაფია, ცრუ ბიოგრაფია, ყალბი ბიოგრაფია შეკერა რა. ამიტომ მოყოლებული იმ დღიდან, როდესაც საქართველოს დასამარდა ეროვნული არჩევანი, ხო, თავისთავად თავი იჩინა ამ უბედურებამ და ახლა როდესაც მე ვყვები, ეს არ არის ჩვეულებრივი დაჯდედა ადამიანმა ქვეყნის უახლოესი ისტორია მოყვერა. როცა თვითმხილველი ხარ შენ ამ მოვლენების, ხო, შენ ვერ გადგები გვერდზე, შენ თუ ღირსება გაგაჩნია რა, მნიშვნელობა არა აქვს შენ რა შესაძლებლობებით იბრძოდი შენ ამ შენი ქვეყნისთვის რა. როდესაც შენ ფიზიოლოგიურად მწიფდები და ხარ მამაკაცი, ხო, უნდა იყო იქ სადაც უნდა იყო და ალბათ სხვანაირად არც იქნებოდა რა, აღმოჩნდი იქ სადაც უნდა ყოფილიყავი და 2008 წელს უკვე მე თვითონ გავხდი მოწმე აი ამ დიდი სამშობლოს ხალატის, რაც უკვე განხორციელდა და ახლა ნუ იმ
მთავრობათა ცვლილებებზე არაფერს არ ვილაპარაკებ, თუ ვინ როგორ და რანაირად გამოიწვია ყველაფერი. შენ შეიძლება არ გიყვარდეს შენი ხელისუფლება, მაგრამ შენ ვალდებული ხარ, გიყვარდეს შენი ერი და შენი საზოგადოება და დაქცეულ ქვეყანაში სოკოებით მომრავლებული გენერლები, რომლებიც არასდროს არაფრის გამკეთებლები არ იქნებიან და არ იყვნენ, და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ის შავთეთრი გარემო, რომელიც 90-იანებიდან დაიწყო, იმ გენმა შვა, რა თქმა უნდა, თავისი ზვირგლემოტები, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, ესენი არიან, მე მაგა დავარქვი, ზვირგლემოტები და ბენგენე მონოტანოზავრები, ესენი არიან ჰიბრიდები, ესენი არიან სახელმწიფო ინსტიტუტებთან მებრძოლი ქიმერები, რომლებიც, რა თქმა უნდა, ღუპავენ მთელ საზოგადოებრივ სიკეთეს, და ესენი არიან ტვერსასრუტები ყველა კეთილდღეობის შესრუტვისა, საზოგადო კეთილდღეობის შესრუტვისა. ამიტომ იმ ადამიანებმა დაბადეს თავიანთი შვილები, აი კობაკობალაძეებმა დაბადეს, ეხა ფიზიოლოგიურად კი, ანუ რა თქმა უნდა ფიზიოლოგიურად დაბადა ზოგიერთმა, და რა ნაძირლებიც იყვნენ თვითონ ისინი გამოუშნენ და ზოგმა კაცი მოკლა ქუჯაჟმა, ამ ცდილობა გააკეთა მაგისი, და დღეს კიდე ციხეში ზის, კიდე ის ცალკე საკითხავია მაშინ კანონთან როგორ მოიქცნენ და რა მუხლით იყვნენ და საჭერები და რა მუხლით ჩაჯდნენ იქ, მაგრამ არა, მე სხვა რაღაცაზე მაქვს ლაპარაკი. როგორ აიცი, როდესაც ჩაანაცვლა უცხო ქვეყნის სპეცსამსახურმა ეს კონგლომერატი, ნუ ბნელი 90-იანების არასწორად დაწინაურებული და შექმნილი ქიმერები, როგორც გითხარით, ეს გენემონოტონოზავრები, იმათმა, რა თქმა უნდა, გამოჩეკეს თავიანთი ბიძაშვილები, ახლობლები, ნათესავები გენერლებად თავიანთ ადგილზე და მოგვიყვანეს და გვითხრეს, რომ ეს ხალხი არიან მებრძოლები და ეს ხალხი უნდა იყოს ჯარის მეთაური, ეს უნდა იყოს გენშტაბის მეთაური, ეს უნდა იყოს პოლიტიკაში თქვენი მეთაური, ეს უნდა იყოს სახელმწიფო მეთაური, ეს უნდა ყავდეთ თქვენ პრეზიდენტად, ეს უნდა ყავდეთ თქვენ პრემიერ-მინისტრად. და ზუსტად ამან გამოიწვიან გრევა, ჩემო კარგებ. მე არ ვიცი ახლა, მე იმედი მაქვს, რომ როდესაც თქვენ ამ ყველაფერს ნახავთ, აუცილებლად გაავრცელებთ და ეწოდებთ ფართო საზოგადოებას ინფორმაციას, მაგრამ 2024 წლისთვის მე მიმაჩნია და მე ველოდები, რომ სხვანაირად არ შეიძლება, ეს იქნება სერიოზული ვაჭრობის და სტაგნაციის პერიოდი. მე მიმაჩნია, რომ ეს იქნება ძალაუფლების შენარჩუნების და გაყოფის ეპოქა. ძალიან ძიმე დაისახება ჩვენზე და რა თქმა უნდა არ გამოვრიცხავ ცრუ ტერორიზმთან ბრძოლის, რა თქმა უნდა, ქოდგის ქვეშ მოქალაქეების დახოცვას, არ გამოვრიცხავ ხელისუფლების მხრიდან ყალბი რაღაცა იმის შექმნის, რა ქვია, ილუზიების, ახალი ზღაპრების, აი როგორც მაგალითად პანკისის ხეობაში იდგმებოდა სააკაშვილის მიერ, თქვენ იცით ხო ეს მოვლენები. ქოცებმა უკვე ეს ყველაფერი ჯერ სტარტინგი გააკეთეს და ნუ იქ მაჩალიკაშვილიშვილი რომ დაცხრილეს სახლში, ეს მხოლოდ მონაგონი. ეს ამათ ქართულ ოცნებას მაგალითები არ შველის, ამათ უნდათ შედეგი ხელისუფლების შენარჩუნების. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ეს პროცესი აუცილებლად იქნება, ეს გამოიწვევს სერიოზულ აღელვებას ეთნიკურ საზოგადოებაში. მე მიმაჩნია, მე მაქვს ინფორმაცია და ძალიან ბევრ ადამიანთან მქონდა ურთიერთობა და ვიცი ეს ყველაფერი, რომ რა ხდება, რა ვითარება ხდება, რა და მათ შორის სპეცსამსახურის ყოფილი თანამშრომლები, რომლებიც ამ მიმართულებაზე მუშაობდნენ საქართველოში. ჩემთვის ცხადია მათი მტკიცებულებებიდან, მათი ინფორმაციიდან გამომდინარე, თუ რა ხდება კონკრეტულად მყიფე რეგიონებში, რამდენი ქვეყნის სპეცსამსახური მუშაობს საქართველოში, თქვათ ამ ისლამურ რადიკალურ მიმართულებაზე, როგორა ქართულ ოცნებას ხელი გახსნილი აქ, რამოგებები რჩება პოლიციის დანაყოფებს კარტელიდან, რამოგებები რჩება სუტინიორ, ნუ ფაქტიურად პოლიცია გადაქცეულია ნარკო კარტელის ერთ-ერთ ჩვეულებრივ წარმოებლად ქვეყანაში და, რა თქმა უნდა, სუტინიორულ ბიზნესშიც, რა თქმა უნდა, აქ სერიოზული წვლილი თავისი, ყველა თავთავისი
dolia midis, ruliam să se ucurt magat cum da, ca om eu lepta, așa, pentru că tu în viața mea spăcte bine unda, gada că dos elementarului, rugușegeți liat, deci gada am ocupat, deci mă de ce așa de terte, ramdens condă, să cartu o jucuizilze problema, ramdeni statistică, statistica ce așa de, tai tunda cu, este nicio la persoană la ven, mara, să bolu jam și este la periologul aisa heba, deci aisa heba da, cirte ba, tai scoata joris, e sarai, ce o lebrui mole, să cartu o șticuat, țarmoeba, narcoticis, narcobiznesis, e samiti da interese buliaris, laboratorie, biuț, hocoarnebis, maciuris, visa țac, să cartu o și ეს ეგრეთ წოდებული ბიოლოგიური ლაბორატორიები. Ხო და ნუ როგორ ხდება მოსახლეობას დაკვირვება, იცი, ჯერ გაავრცელებენ ამ მეთოდით დავადებებს და შემდეგ იჩენენ კეთილნებას და გვეხმარებიან მოსახლეობის მკურნალობაში. დაკვირდებიან რა ცოცხალ ვითარებაში. აი თუ ვიღაცას ღვიძლზე პრობლემა აქვს, რა თქმა უნდა, იციან, ანალიზი გაკეთებულია, თავიანდი გაშვებულია ბაქტერია და შემდეგ უყურებენ, აბა რა მოხდა, როგორ ხდება, ამის უკვე ლეგალურად ხდება ამ როგორ გითხრათ, ცდების ჩატარება ერზე და საზოგადოებრივ ჩვენ გენეტიკური კოდიდან, ყველაფრიდან, იმიდან, ამიდან დამთავრებული შესწავლილია ყველაფერი. ამიტომ ქართველი კაცის მდგომარეობა, ეს არის გითხარით მე, ეს არის დავანტყუფებული ორგანიზმი, წყლდადებული ორგანიზმი, რომელსაც უფრო აინტერესებს მაგალითად ნანი ბრეგვაძე რა კონცერტს გახსნის და ვინმე თუ ჩაიხდის იმ კონცერტზე. Მაგერ იმედის ტელევიზია აუცილებლად, რომელიც არის ბიძინა ივანიშვილის პროპაგანდონული სამსახური და სერიოზული ფული ხარჯება მათ პიარში, აუცილებლად ილაპარაკებს იმას, რომ ახლა დღეს ქართული ხალხისთვის მნიშვნელოვანი არის მაგალითად, რომ ბაბი კირგიტაძის სახე მიამონტაჟეს ვიღაცა პორნო აქტიორს. Და ნუ ამაზე ატატეხავს ის ერთყვირის გამოვა, რომ აი ვიღუპები ასე ვქნათ, ისე ვქნათ, მაგრამ საზოგადოება არასოდეს არ დაინტერესდება იმითი. თქვათ, სადმე სამეგრელოში თუ იქ აჭარაში ამ ბაბი კირკიტაძეს ერთი ტრაგის განქრევაში 9500 ევრო ჩაურიცხა სახელმწიფო ბიუჯეტმა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ესეთი თემები იქნება დაკავებული ერი მარადიულად, ოღონ მას არ მიაწოდოს სიმართლე. მე რა ხდება, იცი, ის საზოგადოება, რომელსაც წართმეული აქვს, რა თქმა უნდა, აქვს უნარი, რომელსაც არ შეუძლია დაინახოს სიმართლე, რომელსაც არა აქვს იმის უნარი განსაზღვროს რა არის მისთვის კარგი და რა არის ცუდი, უკვე იწყებს ამ მიწოდებული, როგორ გითხრათ, სისაძაგლის გაჭრეკას. და როგორც კი ის ამას იწყებს, ოდესაც ის ხდება თანამონაწილე მისთვის მიწოდებული სიმახინჯის, ხო? უკვე იმარჯვებს ხელისუფლება. უკვე იმარჯვებს ხელისუფლება, იმიტომ რომ მას ახდება დეაქტიური, ის არ არის პროაქტიული, უკვე მას არა აქვს ამბიცია, მას არა აქვს, რა თქმა უნდა, იმის უნარი ებრძოლოს თავისი, როგორ გითხრათ, არსებობის ეგზისტენციალური მდგომარეობისთვის ბრძოლის უნარს კარგავს რა. და ამით, რა თქმა უნდა, ხელისუფლება აგრძელებს ახალი სიმახინჯეების კეთებას ძალაუფლების შესანარჩუნებლად. დღეს ამ წუთას ქართული ოცნებისთვის ყველაზე დიდ საშიშროებას წარმოადგენს საზოგადოებისთვის აღმაშფოთებელი ინფორმაციის წარმოქმნა, რომელსაც თვითონ ვერ მართავს. იმიტომ რომ უამრავ შემთხვევაში არის ინფორმაცია, რომელსაც თვითონ წარმოშობს სახელმწიფო უშიშროების სამსახური, აკეთებს ამაზე საზოგადოებრივი ემოციების აღზნების ინსპირაციას, მართლა განახორციელებს რაღაცას. აი მაგალითად, აი ვიღაცა კირკიტაძის ტრაგისა, ვიღაცა უკანას მიაკერეს, ასე, ნუ ასეთი დაახლოებით ასეთ თემას რა. მე ხდება ჰაიპინგი, უამრავი გვერდი, უამრავი საინფორმაციო საშუალება დაცვლილია ის 4 მილიონ კაცზე დაახლოებით ასე, დაფინანსებულია ყველაფერი. მე რა თქმა უნდა, ყველაფერში მილიონები მიდის. უხდიან, რა თქმა უნდა, ფეისბუქი იქნება საინფორმაციო, ტვიტერი იქნება, თუ სხვადასხვა საინფორმაციო ორგანიზმი იქნება, იხდიან ამაში ფულს და გახდიან საზოგადო თემად, რაღაცა მათთვის რაც საჭიროა და შემდეგ აი მაგალითად დაიწყება ამაზე გამოძიება და მთელი ერი იძირება ამაში, აი ბაბის სახე, ვინ მე ვის უკანას მიაკრეს, როგორ მოაკრეს, ანაირად მოაკრეს და
Au, გამოაცხადებს სახელმწიფო რომ ძიება დაიწყო, ოღონ შენ არ ილაპარაკო ქვეყანაში რომ ბავშვები იხოცებაში მშილი, როგორ იზალელაპარაკო რომ პენსიონერს 20 ევრო 20 ლარი მოუმატეს და აგერ პარლამენტარმა ეს 4000 ლარი რო გაიხადა, თუ არა მაპატი რა 4000 ლარი 10000 ლარი რო გაიხადა ხელფასი, ოღონ ამაზე არ ილაპარაკო და ილაპარაკე რა ამ ბაბისტრაკზე მაგის დედასაც შევეცი, პრობლემა არ არის. Da, sabulo, jamshi, ramuhteba, e citro, gorda, suldeba, e moment, e hlave, getuit, anverah, muachene, namas, imitoro, tanamedrove, tehnologie, bi, saci, ruheb, sakartveloši, gideka, radkan, vitareba, stamaze, plus gamo, open, gideka, radroži, jamuze, vidan, no, no, dacer se kuigata, siri, muši, ruheb, bi, denača, hanač, feneb, sam, poelape, am tros, cina, starici, en, tavis, ga, kete, bulia, kad su eskolape, ta, kurde, bi, sa zugadueba, tu mai da, mai, siac, uha, eskolape, tu amaze, amoiki, de zopo, opoziția, ეგრეთ წოდებული ოპოზიცია, ანი ქედან ააყვირეს ვიღაცა, რომ აი თქვენ ეს არ შეგიძლიათ. Და მე შეიძლება ააყვირონ ვიღაცა, რომ აი პირად ცხოვრებას ვერ იცავს სახელმწიფო და რაღაცა და უცებ აღმოაჩენენ კრიმინალს. Და დაიჭერენ ვიღაცა გამოსირებულს და ნუ ეს კრიმინალი ახლა როგორ არის შექმნილი, მაგასაც გეტყვით, აგერ ვიღაცა ნარკობარიგა, რომელიც დაჭერილი ყავთ ფაქტზე და ჩაულებრივ გადაქცეულია პოლიციის ერთ-ერთ შემოსავლის წყაროთ, ეტყვიან, აი დედაგაკ მოწმული ხარ დაჭერილი. 12 წლიანი მუხლი გემუქრება, ან მე 21 წლიანზე გაგიშვებთ. უადოზე რა. დაიბრალე შენ თავზე, ვიღაცა კერკიტაძის ნიფხავის მიკერება, ვიღაცის საშოზე თუ ვიღაცის ფალოსე და გამოხვა 3 წლიან მუხლში და შენც ბედნიერი იქნები, მეც ბედნიერი ვიქნები და ტრიფონიაც იქნება ბედნიერი და ის იტყვის რა, ოღონ 12 წლიანი ამთხარო და მაგის დედაშივიც მაგაზე მოაწერ ხელს რა. და ვინ გამოვა მაგარი ტიპი? გამოვა სახელმწიფო მაგარი ტიპი, რომელმაც აჯობა ამხელა ნეგატივს და აღმოაჩინა დანაშაული და გახსნა დანაშაული. ეს მიტრაში არის საქმე, ის აღარავის აინტერესებს. მე ის დაკავებული ვინ არის, რას აკეთებდა, რითი იყო აქამდე. ეს შექმნილი ადამიანები რა, მართვა მართვას ამ უბედურებით ვაჭრობა, ეს არის ყველაზე დიდი საზიზღრობა, მაგრამ ესეთი რაღაცა ხდება. ამიტომ როდესაც საზოგადოება ცხოვრობს ტყუილზე, სიყალბეზე ცხოვრობს, ის ვერ რასოდეს ვერ მიიღებს რამე უკეთეს. მე სულ ლაპარაკობ ამას, რომ მე სერიოზულად მეშინია იმისი, რომ დაკავებული ერი ამ სიყალბით. მე იმ ხალხზე არ მაქვს ლაპარაკი რა, აი 200 ლარიანი, 300 ლარიანი, 400 ლარიანი, აი ესეთი იერარქიები აქვს რა, ინტერნეტ ბოზები რო ყავთ შექმნილი, ბებიების, დედების, დეიდების, დედინაცვლების, ქრივების. ინტერნეტ არმია რო არის რა, სუსის. ასე რომ დაგიწერენ, ახლა შენ კაცი ხარ, ახლა შენ ადამიანი ხარ, ოღონ სიმართლე არ თქვა რა. თუ არა, შენ სიმართლეს არ დაინახავენ, რომელიც საზოგადო ინტერესს აშერებს, დაინახავენ იმას, რომ ვიღაცის საშო გააპრაონ და როდის მერე ქვია საქართველოში ბოზობას პატიოსნება. ამათი ენით რო ჩაუღრმავდა, ისინი არ გაქცემენ. მათი ამოცანაა ეგეთი რა, გესროლოს ტალახი. მათი ამოცანაა ის, რომ რამენაირად მოახდინო შენ დისკრედიტაცია. და ამას აკეთებენ სხვადასხვა წინასწარ დაგეგმილი ტერმინებით, რომ მესამე, მეოთხე ადამიანი, ყველაზე მცირე, რომელიც წაიკითხავს ამას შენს წინააღმდეგ, ხო? და რომელსაც რა თქმა უნდა აქ იმის შეგნება, რომ თუ ის აზრს გამოხატავს, ხო? თავისას გამოხატავს საჯაროდ, ის ამაზე გადაიხდის. ან სამსახურიდან გააგდებენ, ან მისი ნახლობელი დაკარგავს სამუშაოს, ან მიუღებელი გახდება უახლოეს მომავალში ადგილზე დასაქმების, მას გააქშიში, შიში აქვს მას ამისი და ის როდესაც კითხულობს ამას, ხო? თავისთავად ის ცდილობს არამარტო შენგან მიიღოს ინფორმაცია, არამედ მიიღოს ვიღაცის ბებიისგან, დედისგან, ათესავისგან, ახლობელისგან, რომ მერე თქვას, აი ეს რო ასე ფიქრებს, იქნებ, აი მაინც მე ვფიქრობ, რომ ეს ასე არ არის, იმას ის არ უყურებს რა მდგომარეობაშია თვითონ. მას არა აქვს იმის გამბედაობა აღიაროს ეს. მაგრამ რეალობაში ხო უშიშროება ამას ვერ გეტყვის პირდაპირ, რომ რა თქმა უნდა გაჩერდი. იმიტომ რომ საქართველოში არ არის დემოკრატიის ის ფორმა, როდესაც შენ სიმართლეს ლაპარაკობ და სახელმწიფო ორგანომ გიპასუხოს ამაზე. ან ტყვილია, ან მართალია რა. იმიტომ რომ ამას ვერ რასწოდდეს, ვერ იტყვის, იმიტომ რომ თვითონ არის ამ უბედურების წარმოშობა და მან იცის ეს. ის ცდილობს, რომ საინფორმაციო ომში წარმოქმნა საზოგადოების აზრის გაყოფის ესეთი მექანიზმი.
და ეს ხდება ზუსტად მე მე მიმაჩნია რომ ეს ხდება ურთიერთდაპირისპირების გაყოფის, ჩაძირვის და გათახსირების ერთ-ერთი მოტივი კიდე, რაც არ გვერთიანებს. ჩვენ გვაპირისპირებს, რას უნდა ელოდეთ თქვენ 2004 წელში, როდეს 24 წელში, როდესაც ხელისუფლება არის თვითონ დაქსაქსული, გაყოფილი, პრეზიდენტის დაჯგუფება ცალკეა წასული, ეს ის ცალკეა, იქ იქ ცალკეა წასული და ეხლა ამათ უდგათ დღეს ქართულ ოცნებას ყოფნა არ ყოფნის მომენტი, დაკარგავს ხელისუფლებას, თქვენ წარმოიდგინეთ ახლა რა ხდება რა. მთელი ამ ხნის განმავლობაში ხოჭამ და სვამ და ათას უბედურებას ჩადიოდა, მოყავდა, მიყავდა, მოთამაშეები იქნებოდა ეს გახარიები თუ კიდე სხვადასხვები რა. ახლა სახელებს არ ჩამოვთვლი მაგაცას რა. და რა თქმა უნდა, თუ დაკარგა ეს ყველაფერი, ამ ყველაფერს გარკვეულწილად ძალა რომელიც გამოიბარებს ხელისუფლებას, ეს ძველი მეთოდით შეეცდება, რომ ფარდა ახადოს. წარმოუდგენელია მშიერ, გაღატაკებულ, გაძარცულ ბიუჯეტს შინ მოხვიდე და 100 დღეში და 200 დღეში უშველო. ანუ ნებისმიერი მოსული ადამიანი მათ იციან ეს რა მოხდება მაშინ, როდესაც ისინი ხელისუფლებას დატოვებენ. დაიწყებს ამ საქმეების გამოძიებას მარტო იმიტომ, რომ ხალხმა მას არ მოთხოვოს უახლოეს დღეებში ყველაფრის განვითარება. საქართველოს ხელისუფლება დღეს თუ შეიცვლება და მე არ მგონია ის რომ შეიცვლება ესეთი მშვიდი წყნარი დემოკრატიული ფორმით, აუცილებლად შეიცვლება ადამიანებით, რომლებსაც ექნება ის მეთოდები, რომლებითაც დღეს მოქმედებს ქართული ოცნება. და თავისთავად, როდესაც შენ იცი, რომ შენ იქეთ გამოწვევა აქვს იმ ძალას და მხარდაჭერაც აქვს, რა თქმა უნდა, უცხო ქვეყნის საგარეო დაზვერვიდან, რომელიც შენ ხელისუფლებიდან გაისტუმრე, ხო? და იცი, რომ ეს ძალა შურისმაძიებელი ძალა, ეს არ არის უკვე ბრძოლა მარტო ქართველ ხალხთან, ეს არის მარტო ბრძოლა საკუთარი თავის გადასარჩენადაც, ესა ბრძოლა ყველა მეთოდის გამოყენებით. იმიტომ რომ ქართული ოცნების მდგომარეობა ეს არის ფსევდოდემოკრატიის შექმნა, ეს არის როგორ გი დღეს არის ბრძოლა დიქტატურისკენ და ოლიგარქიასთან ბრძოლა არის ეს დღეს. ამიტომ მორგება დემოკრატიულ ნორმებზე სახეთაცვლილება ეს მდგომარეობას არაუმჯობესებს და ვაჭრობა ქართული ხალხის ბედით. არა, მე ევროპელი ვარ, მე ამას გავაკეთებ, მე იმას გავაკეთებ. თუ შენ ამას არ გამიკეთებ მე ჩემ ტერიტორიაზე, მაშინ ამას დაუშვებ და შენ იმას ვერ მიიღებ, რაც შენაგან განსაზღვრული აქ ჩემ ტერიტორია. აი დაახლოებით ეგეთი ლაპარაკია გეოპოლიტიკურ პოლიგონზე ამათი ყოფის. და აბა, რომელი სახე გახდება თქვენ შორის იმის მიზეზი, რომ საქართველომ უარი თქვას ევროპაზე? აი ესე დაახლოებით ესეთი ვაჭრობები იყო საქართველოს კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით. გაიწირა აქ მხოლოდ და მხოლოდ ქართველი ხალხი, მაგრამ უახლოეს მომავალში ჩვენ დაგიდა აქ 2024 წელში ის ხალხი, ვინც ევროკავშირიდან იქნა დაყენებული ამ დილემის წინაშე, თქვენ თუ ამას არ მოგცემთ, მაშინ ჩვენ ამას გავაკეთეთ. გავაკეთეთ 2024 წელში დასვამ საკუთარ მოთხოვნებს ამათ მიმართებაში. და უკვე ხაფანგში ეს ტიპები კი არ დგებიან, ვინც აქეთან ეს დაუშვა, რომელიც ამწუთა საქართველოსთვის არაფერს არ წვლის ეს სტატუსი. ზუსტად გეტყვით, მე თქვენ ეს სტატუსი ჩვენი ქვეყნისთვის არაფერს არ წვლის, გარდა იმისა, რომ საქართველოს მოსახლეობას, რომელიც აქ იმყოფებოდა დევნაში, აქ ანუ აუღიარებელ დევნაში, მაგრამ პროცესში იყო მისი საქმე დაწყებული პოლიტიკურ თავშესაფარზე თუ სამედიცინო კუთხით დახმარებაზე, მათ ექნებათ პრობლემები. და უამრავ ადამიანს ექნება აქ პრობლემები, ეგზისტენციალური სიცოცხლის პრობლემები, იმიტომ რომ ეტყვიან ისი რა, შენ ქვეყანაში ესეთი პროცესებია წასული და ჩვენ არ გვაძლევს კანონი იმის საშუალებას სხვანაირად მოგიდგეთ. თორე ეს თვითონ საქართველოს მდგომარეობას არ შეცვლის, ეს არ შეცვლის ის PSP-ს ავერსის და კიდე ათასი ნაძირალა რო ყავთ მაგათი გვარების ჩამომთვლა ამ წუთას არ მსურს. ჯერო ნაცები იყვნენ, მერე კოცები გახდნენ, მერე მანამდე პროცები რო იყვნენ, მერე ყველაფერჩიკები, ამაზე ცალკე ბლოგები იქნება მოსამზადებელი რა. ეს საქართველოს მოსახლეობის ჯანმრთელობის მდგომარეობას არ გაუმჯობესებს, რა თქმა უნდა რა. საქართველოს მოსახლეობა შემცირდება ასეთი ნაბიჯით, იმიტომ რომ მათ არ ექნებათ იმ
elementarul მიღების იმედიც, რომელიც აქამდე იყო რაღაცნაირად გაჩენილი რა, საქართველოს მოსახლეობა, დაავადებული მოსახლეობა, საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა არის ექსპერიმენტალური ზეწოლის ქვეშ მყოფი მოსახლეობა და მას თვით გადარჩენისთვის ბრძოლის იმედიც მოუკლეს უცხოეთში უმრავლეს მათგანს. მაპატიეთ ამას რომ ვამბობ, მაგრამ ასე არის ეს. Და ამას ვერავინ ვერ გაექცევა და თუ ვინმე გაბედავს, ამაზე სტატისტიკა გააკეთოს, რამდენი ამ ადამიანი დაიღუპება ელემენტარული კიბოს მიზეზით, რამდენი ადამიანი დაიღუპება სხვადასხვა ისეთი მიზეზით, რომელიც თქვა წარმატებულ ქვეყნებში მკურნალობას ექვემდებარება, მე ჩავკლი ამას სერიოზულ გამბედაობას, მაგრამ ამ მონაცემებს ფართო მასას და ფართო საზოგადოებას ალბათ არავინ არ მიაწვდის. Tu ხვდები იმას და რა თქმა უნდა მიმაჩნია ის რომ საქართველოში საქართველოსთვის ბრძოლა შეუძლებელი ხდება ეს გამომდინარეა იქედან რომ ძალოვანი უწყებები რომლებიც თავიდან ბოლომდე არიან პოლიტიზირებული მე არ მინდა ვინმე ეს ყველაფერი პესიმიზმში ჩამომართვას მაგრამ საქართველოსთვის ბრძოლა და საქართველოს ხელისუფლებაში მოსვლა ქართული ხალხის ნებით არ ხდება რა. პირდაპირ გეტყვით ამას რა. ქართველ ხალხს და ქართულ საზოგადოებას ერევიან, პირდაპირ გეტყვით ერევიან კოლექტიური კობახიძეები, კოლექტიური ნაციონალური მოძრაობები, კოლექტიური ფავორიტიზმში მყოფი პატიმრები, რომლებიც პოლიტიკურ კამპანიას აწარმოებენ ციხიდან, რომელიც ნელსონ მანდელა მყავს ახლა ეს დედამოწყვილი სააკაშვილი და კიდე უამრავი, ამიტომ 2024 წელი ეს იქნება სისხლიანი წელიწადი, პირდაპირ გეუბნებით. ამ და იმახსოვრეთ, აი ჩემი სიტყვები რასაც გეუბნებით რა. ნაურაზე ყველაფრის კეთება იქნება, ვიღაცა ჩამდგარი ტრანშიაში, ქართული ოცნება არის ჩამგარი პოლიტიკურ ტრანშიაში და იქედან უტევს ნაცები, აქ უკვე როგორი რაღაცა იცი, მათ შორის დადებული, ეგრეთ წოდებული მშვიდობიანი ზავიც დაირღვევა, რადგან ეს არის აშკარა შემთხვევა პოლიტიკური, როგორ გითხრათ ახლა რა, ქულის აღების და ერთი მხარე მეორეს პროვოკაციას უკეთებს ისევ და ისევ ჩვენი ქვეყნის საზიანოთ რა. შეცდებიან რა თქმა უნდა ამ ყველაფერში ჩართონ მესამე მხარე, აი მაგალითად რუსეთი. შეცდებიან იმას, რომ ქართული მებრძოლების სახელით, აი როგორც მოხდა მაგალითად ის, რომ საწყალი რომ მოკლეს, პირდაპირ ვიტყვი კაცო, არ მინდა ახლა ორ სახელების და გვარების ხსენება ყველა კარგად მიხვდება რა. პიკაპით რო გაუშვეს ეგერ საზღვართან ის გაჭირვებული ვეტერანი კაც, რომელ ვეტერანს აქ ბიჯო, რომელ გაჭირვებულ კაცს აქ, იმის ტრაკი დღეს ჯარიდან დათხოვნილ ოფიცერს წავიდეს, აი ლომისის ეკლესია ხო ყველა მისის ად არის და ვითომ იქ რაღაც აქტიობა გამოიჩინოს პოლიტიკური, როცა იციან ყველა სამხედრო მიცის რო ოპერატიული თვალთვალი როცა მიდის, როცა მიდის პატრულირება, როცა მიდის კონტროლი თავისთავად იქ ცესკის გასნა ხდება ვიღაცა დედამოწყვილ მარტყვას ახლა რომ რუსებს უამართლებს, რუსების დედასაც შევეცი, მაგრამ რეალობა ხო ასეთია რა. ნაციონალურმა მოძრაობამ იკადრა ყველაფერი იმისთვის, რომ პროვოკაციაზე წამოაგოს დედამოწყვილი ქოცები და ამაში უნდა მესამე ზალა ჩართოს. და ვითი და გაუბედურებული ხალხის სისხლით რა. აი დაღუპული ძმა ნაციონალური მოძრაობის წევრია. და რა თუ ღირთ ამ დედამოწყნულებს ეს ყველაფერი კიდე საკითხავი, აი ესენი ძმებს არინდობენ, ნათესავებს არინდობენ, ახლობლებს არინდობენ. თუ რუსი ვინცა ეს ვიცით ყველამ, აბსოლუტურად ყველამ ვიცით, მაგრამ ვინ დგას ამ პროვოკაციების მიღმა? საიდან ხდება ამ პროვოკაციების მართვა? ან სად არის სახელმწიფო უშიშროება? რომ ყველა საინფორმაციო ომს ასეთ ფორმას აძლევს? ეს ნორმალური არის? მე იწება იმის ლაპარაკი, რომ სახელმწიფო არ დგას მოქალაქეების გვერდზე, დაუსჯელია საზოგადოება, რომელიც ოკუპაციას ახდენს. აი ქართული ოცნება აკეთებს ამას და ვიღაცას ეძლევა ტრიბუნა, რა თქმა უნდა, მისაკეთებლად, მაგრამ თავისთავად ვინოხერი? ამაზე უნდა ილაპარაკოს ხახმა, ხელოვნურად არ უნდა იყოს ეს ამბები შექმნილი. თქვენ ვერ მანახეთ ახლა მე ყოფილი ოფიცერს, თავდაცვის სამინისტროს თადარიგის ოფიცერს, ყოფილი ოფიცრები არ არსებობენ უკაცრავად რა, რომელიც ახლა ასე კონდეს დალხენილად საქმე, ხალხი წაიყვანოს რაღაცა და აქეიფოს და იმით იაროს, რა ქვია, პიკაპებით ირბინოს აქეთ-იქით რა.
უამრავი მათგანი საქართველოს შეერაღებულ ძალებში, ვინც დატოვა არმია, ხო? უამრავი კი რა 99% იმყოფება სერიოზული გაჭირვების და დეპრესიის ქვეშ. და არ ვიტყვი დაავადებების ქვეშ და იმის ქვეშ და იმის ქვეშ, იმიტომ იმ სახურო წლების მანძილზე იყო მაიორი, იყო პოლკოვნიკი და კიდეზე ვიდო წამოხვიდა არმიიდან, ხო? ეს არნიშნავს შენ იყო ჯანმრთელი. ამ პროცესებს გეგმავენ. და მე ყვირიან ამ ყველაფერზე. ყვირიან ამაზე, სხვის სისხლზე საკუთარ პატრიოტიზმს გვიმკიცებენ, ძალიან მარტივად რო გითხრათ. მე ვიცი ეს სცენარები როგორი ბეჭდება. ძალიან კარგად ვიცი. და ნუ არ ვიცი ახლა ვინ უნდა გააკეთოს ამაზე, ვინ უნდა გვიშველოს, ვინ სახელმწიფო არის ბიზნაევანიშვილის ბოსელი. უკანა ეზოა ფაქტიურად დღეს დღევანდელი სახელმწიფო უშიშროების სამსახურო, მთელი ეს სახელმწიფო ტანი ემსახურება ერთ რაღაცას, რომ ბიძინა ივანიშვილი იყოს ბედნიერი და კარგი, კარგად. და ტიპი რაც საქართველოს ხელისუფლებაში მომიდა, მისი კონება იზრდება და იზრდება. და ვერავინ ვერსად ვერ გაბედა იმის გაკეთება, რომ ამის სერიოზული სანქცირება შეძლოს ამ ოლიგარქის. იმიტომ რომ ფაქტიურად ის დამნაშავე არ არის. სიგნალებს აძლევენ, აი ასე რა, სიგნალებს აძლევენ. ამას თუ არ გააკეთებ, მაშინ ჩვენ ამას გაიკეთებთ. ამას თუ არ იზამ, ამას ჩვენ და ისიც წევს რა, ვაჭრობს რა. ხან ზალომეზურაბიშვილი ვაჭრობს, ხან ამითი ვაჭრობს, ხან იმითი ვაჭრობს, ხან იქეთ ჩაიწევა, ხან აქეთ ჩამოიწევა, მაგრამ მართვის პულს ხელიდან არ უშვებს. თავარი მართვის პულტი მის ხელში აბა გაბედე და ხმა მოიღე. აბა გაბედე და ქუჩაში გამოდი. გამოიყვანს იმ შინაგან საქმეთა სამინისტროს და წიხლებს გირტყამს, თავში დედას მოგიტყნავს. 7 ნოემბერი მიქარვა იქნება. უკვე მაგაზე იზრუნეს, იქ ისეთი ახალგაზრდები მოიყვანეს, რომ ყველაფერზე ხელმომწერები არიან და ამ ახალგაზრდებს ცნობიერების არ მქონი ახალგაზრდებს ვიტყვი. ეს იმას არნიშნავს, რომ მათ გული არა აქვთ, ან სამშობლო არ უყვართ, ან რაღაცა, მაგრამ მათ არა აქვთ სახელმწიფოებრივი აღზრდა. მათ იციან მაგალითად როგორ ნორმატივი, როგორ დაფარონ ამდენ წუთში, იმდენ წუთში, ამდენ წამში. მაგრამ ის, რაც უნდა იყოს მათი მთავარი იარაღი და ალგორითმა იმ სამსახურში დგომი, სადაც არიან არისთვისაც იღებენ ხელბას, მათ ამის სიღრმე არა აქვთ ცოდნის. მაგრამ მათ იციან თუ გამოვიდა გარეთ, თუ გამოვიდა გარეთ ხალხი და მათ მიიღეს ბრძანება, მათ იციან კაც თავში როგორ უნდა დაარტყან. ეს კარგად იციან. და ბრძანებას, რომელიც მიცემული იქნება მასზე, ის ვერ გადაახურდაებს მართალია თუ არა, მას იმის ღირსება არ ეყოფა გაარჩიოს ეს რამდენად ნორმალური ბრძანება, იმიტომ რატო იმას აღზდა არ აქვს სახელმწიფოებრივი. იმიტომ რომ აი იმის გონებამდე სახელმწიფოებრივ აღზრდას არავინ არ დაუშვებს. ეს საშიშია დღეს საქართველოში. აი რას უნდა ველოდეთ უახლო ეს 2024 წელში, თუ ვინმემ რამე გაბედა, ის იქნება მსხვერპლი საკუთარი სახელმწიფოსი. და ეს აუცილებლად მოხდება და მერე კალაძე გამოვა და მის ცოს თავზე გადავარცხნის. რომ გვანახოს რამხელა სიყვარულია. და რამდენ ქართველ კაც დაენგრა ოჯახი შიმშილის გამო, დეპრესიის გამო, იმიტომ რომ საქართველოში ქართველი კაცის ღირსება დაამცირეს. ამაზე არავინ არ ელაპარაკებს. და ქართველი კაცი რო მე მიჭირს ამის თქმა, მაგრამ გახადეს როგორც ჩუჩელა. ფუნქცია რო დაუკარგეს. საზოგადოებრივ ცხოვრებაში, ოჯახთან ცხოვრებაში, ამაში ამაზე არავინ არ ელაპარაკებს. მე 1 2 3 4 ადამიანის ირგვლივ არ ლაპარაკო, მე ლაპარაკო გლობალურად. ქვეყანაში არ არსებობს სისტემა, რომელიც კეთილდღეობას და დოვლად შექმნის. მანდამაინც ვიღაცის ჯიბეში უნდა იჯდე. მანდამაინც ვიღაცის უკანალის მიმცემი უნდა იყო. მანდამაინც ვიღაცას უნდა ემსახურებოდეს შენი უსინდისობა. აი ამ შემთხვევაში შეიძლება რაღაცა ცხიმსხელი გამოგრა. და ისიც შეიძლება, დარწმუნებული ამაში არ შეიძლება იყო. იმიტომ ნებისმიერ დროს ამათი წყალობა გავს რაღაცა ქალის მონაბერს რა.
albat vitqui ekhla imas kide michirs amis tkma ra faktiurad qualapris sakutari biznesbistvis gamuqeneba midis ra da zan tsangulis amrevia ra vitom am sakhetsvlilma damokidebulebam asociatsiis წევრობის რაღაცის. გამოიჩინა ის, რომ მაღაზიაში ფასები შეცვალეს და ევროებში დააწერეს. მეცინება ხალხო ამ ყველაფერზე განსაკუთრებით მაგრამ. ეს ვადაშვილის იმაზე მაღალი ფასი დააწერეს ევროში. თქვათ, ხილს, ვიდრე აქ შეიძლება საფრანგეთში კონდეს რა. გულახდილად გეუბნებით ამას. და ამ დროს მოსამართლე არის მურუსიძე. უზენაესი მოსამართლე. Romelic იყო არის და ალბათ უახლოვეს მომავალში იქნება კიდევაც. Და რომლის კისერზეც თქვენ კარგად იცით როგორი სისხლიანი განაჩენები არის მიღებული. ერთი მეორეს ეწინააღმდეგება, მაგრამ ამ ბატალიის ფონზე არიბადება უკეთესობა. Ეს არაჯანსაღებს მდგომარეობას და ვიღაცა დადგება მერე და იწვის რა გვეშველება. Da, viața dațers, am comentarii, acroicavi, mașini sadicavi, aese. Aese de tips, mindaro, estiti, sakutari dedisu canal și gaugeto. Imi tot zalian beuri pacti, ak, imi si macroicavi sadacuicavi. Aia mati bozandara colebis, talam debubebs, rocihlit, uamtrevdi sa ministruebis, gareptan. Amat, kurdul წესით შეზენილ ქონებას რო ეწინააღმდეგებოდი მილიონების სახლებს ესიაშვილების იზორიების და ასე შემდეგ გომელაურების და მათ სახლებთან მათ კარებთან მათ სამინისტროებთან 5-10 კაცის მეტი რო ვერ ბედავდით გამოსვლას თქვენ დიდებს შევეცი აი სად ვიყავი მაშინ ამათ შვილებს რო ვებრძოდი ამათ შვილებს სახელმწიფო თანამდებობებს ჯარში რო არიყვნენ ნამსახურები და ყველას რო გენერლობა უნდოდათ. Და პროტესტს რო ვიტყოდი და ორი კაცის მეტი ვერ ბედავდა იქ მოსვლას. მუქარას მუქარაზე რო ისროდნენ უცხებიდან შენი ასე შენი ისე ახ. თქვენ სად იყავით თქვენ დედაშევეცი მაშინ ვინც ახლა დღეს ამ თი წატრიალებთ ასე. ა არიცოდი? და შენ თუ არიცოდი მე ვიყავი დამნაშავე? მაგრამ მე ვიცი რომ შენ იცოდი. Მე ვიცი რომ შენ დედაშენის კალთის უკან იმალებოდი. Და ძალიან რთულია შეხვიდე შენ ასეთ ადამიანთან პოლემიკაში, როდესაც იცი რომ ამ სიტყვის გულისთვის 300 ლარი აიღო თვიურად რა. ნარატივში კია ის ამისთვის არსებობს. ის ამისთვის ცხოვრობს, რომ იმ მესამე, მეოთხე, მეხუთე ადამიანს, რომელიც ამ მოვლენებს უყურებს, დააჯეროს, რომ შეიძლება ის მართალი არ არის. ეს არის ეჭვების ტომარა ქართული საზოგადოების თვის მებრძოლი ვითომ უშიშროების სამსახური. იმიტომ რომ ქართველი ერი და მის ინტერესი დაცული არ არის. დაცული არის რომელიღაცა დაჯგუფები და ახლა კიდე უარეს გეტყვით. როგორ მიდის ბრძოლები თუ ვინმე აუცილებლად ავტორიტეტული გამოჩნდა და არ არიან დარწმუნებული, რომ მათი ის მოახდინონ, რა ქვია, შებირება, გადაბირება. მაშინ ისინი აუცილებლად უნდა დაეუქვემდებარონ რაღაცა პროვოკაციას. ან იქნება ნარკოტიკი, ან იქნება ქალები. ცნობილი სპორტსმენებია, ზოგი მომღერლებია, ზოგი ისინია. პროკურატურაში ყავთ ხალხო, ხალხი. ჩვეულებრივი ჯალათები რა. Რა თქმა უნდა, დღეს და გუშინ და გუშინ წინაბადებული ჯალათები კი არ არიან. ეს ჯალათები. წარმოშვა სისტემამ და ეს ჯალათები ძალიან მარტივად გეტყვით რა. ქალების თემით ძალიან ბევრი ადამიანები ყავს დაჭერილი. მე ამ თემაზე სპეციალურ ბლოგებს მიუძღვნი რა. გულახდილად გეტყვით, ახლა მე მაქ ინფორმაცია, ერთი 7 ადამიანის პროკურორი, ცნობილი ადამიანის არის ერთი კაცი, მათ შორის კაბუმაბუსი, მათ შორის ბევრის მინდა ამაზე ლაპარაკი რა. და მაქ ამის სიღრმისეული ფაქტები, სურათები, სახეები, ყველაფერი მაქ აბსოლუტურად.
და მოვლენა წამოგიყენები მბრალდებას რა, თუ ვერ დაგიმორჩილეს. წნარად იყავ ვიღაცა ბოს დააწერიებენ შენზე რაღაცას და მე ჩაქსვამენ ამ ყველაფერ დამემუქრა, სიკვდილის მდგომარეობამდე მიმიყვანა, გენდერული ნიშნი შეგავიწროვა. არ შეკითხებიან არაფერს. შენზე საჩივარი ხო ვიღაცამ შეიტანა და ამ საჩივრის ავტორი არის უშიშროება. და ესეთი ქალები შექმნილები არიან. ჩვეულებრივ აი ძლიერი კაცების განეიტრალება ხდება ესეთი რაღაცა დემოკრატიული და ამას უძახიან დემოკრატიის ქვეშ ბრძოლას ქალების უფლებებისთვის ხალხო. ძლიერის ქესის წინააღმდეგ, იმიტომ რომ ეს ძლიერის ქესი ნუ ამ მეტრაკეობის პოლიტიკას მოუტყნავს დედისტრაქს, ადრე თუ გვიან იცის ხო? და ამიტომ ვიღაცას ყვერები რო არ ეყოს იმისთვის რომ კონდეს ამისთვის გამოწვევა რა. აუ ეს ის კაცი არა ქალზე რო იძალა და გოგოებს რო ასე ახსენებდი, ქალებს რო ასე ეხებოდი, ქალს რო გენდერული ნიშნით ავიწროებდი. და ამისთვის პროკურორი ზის, პროკურორი ჯალათის, სერიოზული ჯალათი ზის ქართული ოცნების პროკურორულ ბიუროში, რომელიც ამ შეკვეთებს იღებს უშიშროებიდან ხალხო. აი როგორ იწერება დღეს საქართველოს ისტორია და ვის მიერ იწერება დღეს საქართველოს ისტორია. თავარი არის მიზნები. თორე საშუალება ყოველთვის გამოინახება იმისთვის რა მიზნებსაც დასვამს ბიძინა ივანიშვილი და მისი პროპაგანდონური უწყება, რომ ეს მიზნები იქნას განხორციელებული 2024 წელში ასეთ დაკავებას ვნახავთ ძალიან ბევრს. საქართველოში კიდე ერთხელ ვიტყვი რა, მოსახდენია ტოტალური რევოლუცია. მე ვარ რევოლუციის მომხრე. მხოლოდ და მხოლოდ რევოლუციის მომხრე, რომელიც გაწმენდს ამ ფსევდოდემოკრატიულ სიმახინჯეს. არ დამიწყოს ახლა ბარეორმა, აუ რევოლუციებს კაი რა მოგდა, ახლა რატო კარგად ახარ? შენ თუ ის რევოლუცია მაქსიმუმ 1 წელი, 2 წელი, 3 წელი მოგცემ შვებას. შეგიცვლის იმ მდგომარეობას, იმ რეალიტეტს, რაც შენ შეგიქმნეს ამდენ კოლაბორაციონიზმში მყოფმა ნაძირლებმა. შენთვის უბრალო კაცისთვის ის რევოლუცია გამოდის რო არ ყოფილა ცუდი. გაირყვნება ხელისუფლებიდან ის ნაძირალაც, რომელიც იქ დაჯდება, უნდა მოახდინო აუცილებლად მეორე რევოლუცია და კონტრრევოლუცია უნდა მოახდინო. და ასე იყო საფრანგეთი 20 რევოლუცია მოახდინეს აქ, მაგრამ მაინდამაინც რო გითხრათ რომ ცუდად არიან ეს ადამიანები და განუვითარებლები არიან, მე ამას ვერ ვიტყვი. იმიტომ მე ვცხოვრობ აქ რა ერთ-ერთ განვითარებულ ქვეყანაში, სადაც მაგალითად ხელისუფალ შიში აქვს იმისი, რომ უსამართლობა გააკეთოს. და ეს რატო იცი? ეს საზოგადოება მივიდა იმ ცნობიერებამდე, რომ არსებობს ხალხი. ეს ხელისუფლება ნებისმიერ სისტემაში იქნება, ეს პრეფექტურა, მერია თუ ასე შემდეგ რა, გრძნობს ძალაუფლების წყაროს, ეს არის ხალხი. და სანამდე საქართველოში ნებისმიერ უწყებაში, მერიაში, თუნდაც სასამართლოში, თუნდაც პრესაში, თუნდაც სად არ იქნება გრძნობა და განცდა იმისი, რომ ძალაუფლების წყარო არის ხალხი და არა ის ვიღაცა უშიშროების ოთახში დამჯდარი ნაბოზვარი, რომელიც იძლევა დირექტივას, ვინ დაიჭიროს, ვინ მოკლას, ვინ ჩასვას, რანაირი სცენარი დახატოს. სალვადორ დალის გაუჭირდებოდა ისეთი სურეალისტური წარმოდგენების შექმნა, რომელსაც დღეს უშიშროება იძლევა საქართველოში. ზუსტად გეუბნებით ამას, მე ვიცი, შემიძლია სახელები დაგისახელოთ. და შემსრულებლად როგორი კატეგორია ყავთ, ისე აყვანილი პროფესიონალები, რომ ყველაფერზე ხელს არ მოაწერენ, გამიგე? სადნახეს ბიჭო, კარფურის თანამშრომლები, პატარა აი უპერსპექტივო ბიჭები, რომლებსაც ცხოვრების მანძილზე არასდროს არაფერი არ ეკნებოდათ სერიოზული ნაკეთები, განათლება რა თქმა უნდა ნული, მიიყვანეს და დააწერეს, რომ არის უფროსი ოპერატიული თანამშრომელი. მე გავრცელდა ის ფაილები და
ბევრს გამოვიტან, ეხლა რა კატეგორია ამიჭირს ამის თქმა, მაგრამ პატივს ცემ ნებისმიერ ადამიანს, ვინ შრომისთვის არის მზად და იმუშავებს კარპულში თუ იქნება დაცვის სხვა სამსახურებში, მე თვითონ იმუშავია ხო, ჯარიდან რო წამოვედი, იძულებული გამხადეს და დამითხოვეს და გამოუბედურეს, მე თვითონ მუშაობდი დაცვის სამსახურში, ხო? ვიღარ მგონა, იმიტომ რომ სხვა გზა არ მქონდა, მე უნდა მებრძოლა ჩემი ოჯახისთვის, ჩემი ღირსებისთვის. Და მე ვინმეს კი არ ვამცირებ ამითი. Მე ვამბობ იმას, რომ არ შეიძლება კაცი დაცვის სამსახურიდან უშიშროებაში მიხვიდე, თუ არა უშიშროებიდან შეიძლება დაცვის სამსახურში მიხვიდე. იერარქიული კიბე დანგრეულია ძალოვან უწყებაში და სახელმწიფო სერვისებში. Და მართვის სურვილი საზოგადოების აი მაღალი ეშელონებიდან იმდენად დიდია, რომ მათ აღარ აინტერესებთ სისტემა, რომელზეც შეიძლება იდგეს სახელმწიფო და საზოგადოების კეთილდღეობა. აი ეს იქნება 2024 წელს. ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც იბრძოლებს მისი კეთილდღეობისთვის და არა სახელმწიფოსთვის და არა საზოგადოებისთვის. რა იქნება გამოსავალი? როგორ ვიცხოვრებთ, როგორ იქნება ქართველმა ერმა, თუ უნდა რომ იბრძოლოს თავისუფლებისთვის, აუცილებლად უნდა მოახდინოს რევოლუცია. უნდა მოახდინოს რევოლუცია. და არა ვიღაცის ძალით კი არა, საკუთარი ძალით უნდა შეძლოს ეს. და დაამყაროს ხალხის ძალაუფლება ქვეყანაში და დაამყაროს ხალხის ინტერესების და სამართლებრივ ჩარჩოში მოაქციოს ის. და პირველი რაც უნდა გააკეთოს, უნდა გაასამართლოს ყველა, უნდა გაასამართლოს ყველა, ვისაც საზოგადოების ძირგამომთხრელ საქმეში აქვს ხელი ჩადებული. ეს არ არის სისასტიკე. ეს არის ნება, ნება ქართულ ხალხს. აქ ამის ნება. ბრძოლა თავისუფლებისთვის, თუნდაც იმ აჯანყებისთვის რა. გაეროს წესდებით არის ეს დადგენილი, რომ ნებისმიერ ერს აქ აჯანყების უფლება დიქტატურის წინააღმდეგ. ეს ექცევა საერთაშორისო საზოგადო კანონში. აი ამის თქმა მინდოდა მე ხა, მე და ამაზე მეც თქვენ ვერაფერს ვერ გიცხოთ. დაიმახსოვრეთ ბატონებო, ჩემი გამოსვლა აგერ არის ეს, დაიდება, მე ამას არ წავშლი. მე ზოგიერთთან არა ვარ ესეთი გამორჩეული, რომ მაგალითად რაღაცას ადამიანთან მე აიღებენ და დაიმახსოვრეთ, თუ 2024 წელს ამ გამოწვევების წინაშე არ იქნება ერი და ამ გამოწვევების წინაშე არ იქნება მთელი საზოგადოება. ეს არის ჩემი ანალიზი 2024 წლისთვის, მთელი წლისთვის. ეს იქნება სტაგნაციების ეპოქა და ჩინელებს აქვთ ძალიან სერიოზული გამოთქმა, რომ ღმერთმა, ნუ ანდაზა, რომ ღმერთმა დაგიფაროთ რევოლუციების და მთავრობების ცვლილებების ეპოქაში ცხოვრებისთვის. მაგრამ ასე ამთეს ჩვენი რეალიტეტია რა. გისურვებთ მშვიდობას და წარმატებას. გფარავდეთ ღმერთი.